ირანის რამოდენიმე მოქალაქეს გავესაუბრეთ ჩვენ დღეს გამოუბაში და მოგვიანებით თქვენ იხილავთ თუ როგორია მათი დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ. ჩვენ როგორც ნახეთ, გუშინ თბილისშიც გაიმართა საპროტესტო აქცია, სადაც ირანის საკონსულოსთან აპროტესტებდნენ ადამიანები ირანში მიმდინარე მოვლენებს და ჩვენ შეგვიძლია ახლა ნახოთ ბათუმში ჩაწერილი ირანის მოქალაქეების კომენტარები, რას ამბობენ, რასაც ხადებენ და რანაირად ხედავენ ისინი ბათუმიდან ისინი ირანში მიმდინარე მოვლენებს. ნახოთ და დაგიბრუნდებით. I'm a businessman. მე ვარ ბიზნესმენი და საქართველოში 10 წელზე მეტია რაც მოღვაწეობ. მაგრამ ბოლო ერთი წელი არაც სტაბილურად ვცხოვრობ. ფაქტობრივად ამ დემონსტრაციებს ჩვენ ვერ ვუწოდეთ რევოლუციას. მაგრამ მე ვთვლი, რომ ეს აქციები მართულია უფრო მეტად ახალგაზრდა თაობის მიერ. მათ აქვს ძალიან ბევრი კითხვა. პირველი მიზეზი თუ რატომ იმართება ეს შეკრებები არის უმუშევრობა. მათ სურთ სამსახური, სამუშაო ადგილები. კონკრეტული მიზეზი არ არსებობს. მათი ერთობლიობა ქმნის საერთო პრობლემას. კიდევ ერთი კორუფცია. ისინი ხედავენ დიდ განსხვავებას, რადგან არსებობს ღარიბი და მდიდარი სოციალური ფენა. მათ არ აქვთ სამართლიანობის შეგრძნება ქვეყანაში. მე არ მჯერა, რომ ეს პროცესები არის გარედან მართული, თუნდაც ამერიკის შეერთებული შტატების, ისრაელის ან სხვა ნებისმიერის მიერ. ეს შიდა პრობლემაა. ჩვენ გვყავს 4 მილიონამდე უნივერსიტეტ დამთავრებული, რომლებმაც ვერ იპოვეს სამუშაო. მე მჯერა, რომ სიტუაცია დალაგდება, დამკვიდრდება ლიბერალური ღირებულებები. ხალხს ექნება საშუალება თავისუფლად გამოხატონ საკუთარი დამოუკიდებელი აზრი საჯაროდ, ტელევიზიებში. საკუთარი პოზიცია ნებისმიერი საკითხის მიმართ. დღეს ირანში ტელევიზია სახელმწიფოა. მაგალითად, საქართველოში კი რამდენიმე არქია, სადაც შეგიძლია მოისმინოს სხვადასხვა შეხედულება. ამა თუ იმ საკითხის მიმართ. Different kind of TV maybe oppose themselves. I have tourist company here. საქართველოში მე მაქვს ტურისტული კომპანია და უკვე 4 წელია რაც აქ ვცხოვრობ. მე აქ ვცხოვრობ მარტო. ჩემი ოჯახი კი ირანშია. მე თვალყურს ვადევნებ მედიას და ვიცი რომ ირანში პრობლემებია. ისინი ძირითადად პოლიტიკური და ეკონომიკური ხასიათისაა. მე არ ვიცი ზუსტად როგორ განვითარდება მოვლენები, მაგრამ ფაქტია რომ ეს საქართველოში ირანიდან მომავალ ტურისტებზე იმოქმედებს. მე ვისურვებდი მშვიდობას და ბედნიერებას ირანში. სიტუაცია ირანში აჩვენებს, რომ ხალხი თავისუფალია, მაგრამ ისე როგორც მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში, აქაც არის ეკონომიკური პრობლემები. მოსახლეობას ძალიან მცირე შემოსავლები აქვს, არის დასაქმების პრობლემაც. ფიქრობ, ამ სიტუაციას ზოგიერთი ქვეყანა იყენებს. ისინი ხარჯავენ ფულს პოლიტიკური მიზნებისთვის. მათ სურთ ეს თავისუფლება დააკარგვინონ ადამიანებს. შესაძლოა ამ ცდელობებს ჰქონდეს მცირე შედეგი, თუმცა ეს არ იქნება შედეგი მთელი ირანისთვის. მთავრობას ხალხის მხარდაჭერა აქვს. ფიქრობ, ეს დემონსტრაციებიც მალე დასრულდება. ულდება. ამას მოახერხებს ირანის ხელისუფლება. 7-8 წლის წინაც ჰქონდა მსგავსი სიტუაცია და მალე მოგვარდა. ვსაუბრობთ, რომ ირანში დემოკრატია არ არის. ეს ასე არაა. დემოკრატია რომ არ იყოს, ხალხი ასე თავისუფლად გამოსვლას ვერ გაბედავდა, მაგრამ დემოკრატია უნდა იყოს კანონის ფარგლებში. თითქმის 26 წელია საზღვარგარეთ ცხოვრობ. 2004 წლიდან საქართველოში, უკვე საქართველოს მოქალაქეც ვარ. ირანში ხშირად მიწევს ჩასვლა, იქ საცხოვრებლად დაბრუნებას არ ვაპირებ. ბათუმი ჩემთვის უკვე მშობლიური ქალაქია. აქ მაქვს საქმე, ბიზნესი. საქართველოში ცხოვრება უფრო მოსახერხებელია ეკონომიკურადაც. თავისუფლება როცა არის მით უმეტეს. ჩვენი ხალხი, ირანელები რომ ჩამოდიან აქ, მათაც მოსწონთ აქ ცხოვრება. ირანში რაც ახლა ხდება, პირველი არ არის. მიზეზი ძირითადად ეკონომიკური კრიზისია. გადასახადების გამო მოსახლეობა უკმაყოფილოა, თუმცა პრობლემა უფრო რთულია. როცა დემოკრატია არ არის, სიტყვის თავისუფლებაც არ არის. სიტყვის თავისუფლება რომ ყოფილიყო, ბევრი პრობლემა მოგვარებული იქნებოდა. სწორედ სიტყვის თავისუფლების გამოა ბევრი უკმაყოფილება ახლა. თანამედროვე ცხოვრება სიტყვის თავისუფლებას ეფუძნება. ხალხს სჭირდება გამოთქვას თავისუფლად თავისი აზრი ტელევიზიების, გაზეთების საშუალებით. სწორედ ასეთ თავისუფლებას ითხოვს ახლა ხალხი. ადამიანებს უნდა ჰქონდეთ თავისუფლად გადაადგილების უფლება, იარონ ტურისტებად. მათ არ სურთ ჩარჩოებში ყოფნა. რაც შეეხება პროგნოზს, ფიქრობ, ამ გამოსვლებს შედეგი არ ექნება, რადგან მათ არ ყავთ ლიდერი და არ აქვთ მკაფიოდ ჩამოყალიბებული პოზიცია, რას ითხოვენ. არასერიოზულია ეს ყველაფერი, თუმცა ეს თემა დასრულებული არ არის და ის აუცილებლად განახლდება, სანამ არ მივა ბოლომდე. ახლა სამთავრობო ძალა უფრო ძლიერია, მასთან გასამკლავებლად ხალხის ძალა საკმარისი არ არის. პირველ რიგში მადლობა ჩვენს რესპონდენტებს, რომლებმაც ეს თამამად გაბედეს და დააფიქსეს საკუთარი პოზიცია ირანის შესახებ და საკმაოდ ვრცლად ისაუბრეს და მათი აზრით, მათი მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობით
და შეხედულები დააფიქსირეთ მათი აზრით და რამოდენიმე ესე ვთქვათ შეიძლება ითქვას რომ რამოდენიმე არგუმენტი მოიყვანეს თუ რატომ მოხდა ეს პროცესი და საიდან იწყება. ეხლა კი დროა გადავიდეთ ჩვენ სტუმართან. ყველაზე მთავარი რაც აღნიშნეს ჩვენმა რესპონდენტებმა იყო სიტყვის თავისუფლების არქონა. ალბათ ყველა ქვეყანაში ალბათ ეს არის უმთავრესი პროტესტის ანუ წარმოჩენი ანუ პროტესტი იწყება ყოველთვის როდესაც სიტყვის თავისუფლებას დიახ ემუქრებას საფრთხე და სანამ ჩვენ სტუმართან გადავართ მინდა ერთი მნიშვნელოვანი განცხადება დავიკითხო ჰასან რუხაინსა და რეჯებ ტაიპ ერდოგანს შორის შედგა სატელეფონო საუბარი და თავისუფლ რეჯებ ტაიპ ერდოგანის პრესსამსახურში აღნიშნეს რომ სატელეფონო საუბრისას თურქეთის პრეზიდენტმა ხაზი გაუსვა ირანში სტაბილურობასა და ანუ სტაბილურობის მნიშვნელობას და მშვიდობის მნიშვნელობას და აქვე აღნიშნეს რომ ჰასან რუხაინის თქმის აქციები შიდა პრობლემები და გარე ძალების წაკეზებით არის გამოწვეული ეული, ანუ თურქეთის პრეზიდენტი სამ ყველაფერს ეთანხმება როგორც ჩანს და გიორგი სანიკიძე ყავს ირანისტი რომელიც მოგესალმებით ბატონო გიორგი. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი და პირველივე კითხვას დაგისმევთ გადაცემის დასაწყისში ვახსენეთ რომ გამოსვლები არაერთმა მედია საშუალებამ დღეს გუშინ წინ გამოაცხადეს როგორც უკვე რევოლუცია ირანის რევოლუცია და გვაქვს თუ არა ამის თქმის საშუალება უკვე არის თუ არა ამის წინაპირობა რომ ირანში რევოლუცია მიმდინარეობს იცით მე ამ თვალსაზრისით ვერ გავიზიარებ ნამდვილად დღეს ირანში რევოლუცია ჯერჯერობით ნამდვილად არ ხდება არის ძალიან სერიოზული გამოსვლები ხელისუფლების ძინავდე გამოსვლები მაგრამ არ არის ნამდვილად შექმნილი რევოლუციური სიტუაცია და ჩემი აზრით ჯერჯერობით არსებულ რეჟიმს ირანში არსებულ წესწყობილებას ცვლილება არ ემუქრება გიორგი საინტერესოა ისიც აი ჯარის დამოკიდებულება თუნდაც ირანის სახელმწიფო ჯარმა ნეიტრალიტეტი გამოაცხადა იყო მსგავსი ვერსიაც გავრცელებული მედია საშუალებებით აი ეს ნაბიჯი რაზე მეტყველებს თქვენი შეფასებით აქ არაფერი მოულოდნელი ჯარის ნეიტრალიტეტის თვალსაზრისით არ არის თქვათ იგივე თურქეთისა და ეგვიპტისგან განსხვავებით ჯარი ყოველთვის იყო ირანში მეტნაკლებად ნეიტრალური იგივე ისლამური რევოლუციის დროს აჩართულა პროცესებში მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ მეორე მომენტი ირანში არსებობს არამხოლოდ რეგულარული არმია არამედ არსებობს ისლამური რევოლუციის გუშაქთა კორპუსი რომელიც კიდევ ერთ ძალიან ძლიერ შესაძლოა დიახ, ჩვენ არამ თქვენთან დაკავშირებას ვცდილობდით ბატონ გიორგი, ანუ თქვით განცხადება გავავრცელეთ, ანუ გუშათა კორპუსის ხელმძღვანელის მიერ ნათქვამი, რომ ირანში არეულობა ჩახშობილია და სტაბილური სიტუაცია. შესაბამისად, ალბათ ყველაზე ლოგიკური კითხვა, როგორ ფიქრობთ, ვითია გამოწვეული ამ მასშტაბის აქცია ირანში? დღეს ირანის რამდენიმე მოქალაქეს ვესაუბრეთ, ჩვენ ეხა ნახეთ კადრები და ისინი სხვადასხვა მიზეზებს ასახელებენ სიტყვის თავისუფლებას, ეკონომიკურ მდგომარეობას. აი თქვენი აზრით, რამ უბიძგა ირანელ ხალხს, რომ მსგავსი ტიპის მასიური აქციები ჩატარდა და როგორც ნახეთ, მსხვერპლიც არის და ძალიან ბევრი ადამიანი დაპატიმრებულია. კი ბატონო, ნუ ეგ რაღაც ბევრი საკითხია, რასაც უკავშირებენ ადამიანები ირანში დაწყებულ პროტესტს. ეს საკმაოდ გრძელი სასაუბროა, მაგრამ თქვათ ასე, საბაბი, ხაი ძირითადი მიზეზი თქვენ ასე ხედავთ. საბაბი გახდა ის ეკონომიკური პროგრამა, ის სოციალური პრობლემები, რაც ირანში შეიქმნა და ხელისუფლების კურსი რომ მოეხსნა, თქვათ, სუბსიდირება, მოეხსნა დახმარებები, მაგრამ ეს საბაბი რა საბაბითაც დაიწყო ეს მოძრაობა და არსებობს ინფორმაცია, რომ გარკვეულმა ძალებმაც, ასე ვთქვათ, სახელისუფლებო ძალებმაც ხელი შეუწყვეს ამგვარი პროტესტის აგორებას. შემდეგ უკვე გადაიზარდა პოლიტიკურ მოთხოვნებში და პოლიტიკურ მოთხოვნებში შეიძლება დავიყვანოთ უფრო სამოქალაქო უფლებების მოთხოვნებად, რადგანაც აქ თქვენ გადაცემაში უკვე აღნიშნული იყო, რომ თქვათ იგივე სიტყვის თავისუფლების მხრივ
მეტად შეზღუდული, მეტად არასახალბიელო ვითარება არის დღევანდელ ირანში. ხო, ბატონო გიორგი, ასევე ირანის პოლიტიკური და სასულიერო ლიდერები ღიად ამბობენ, რომ მოქალაქეებს საკუთარი პოზიციის გამოხატვის უფლება აქვთ, მაგრამ თუმცა მეორე მხრივ ხვდებით ესეთ ფაქტს, როდესაც სახელმწიფო ბლოკავს სოციალურ ქსელებს. აი ამ ნაბიჯით რისი თქმა შეიძლება? იცით რა, ეს სოციალურ ქსელებს რა შეეხება, დიდი ხანია სოციალური ქსელები Telegram-ის გადა, რომელიც უსული ქსელი არის, უსული წარმომავლობის არის, დაბლოკილია, ახლა დაბლოკილია, მაგრამ ირანელები კარგული მოწყობილობებით ყოველთვის ახერხებდნენ ამ ქსელებში შეღწევას. ეს ერთი, რაც შეეხება Telegram-ი ძირითადად დაიბლოკა, მაგრამ თვითონ ხელისუფლებაც ამ Telegram-ს იყენებს და ამიტომ მთლიანად მისი დაბლოკვა პრაქტიკულად შეუძლებელი არის. და მეორე უნდა გაუსვა ხაზი, რომ ასე ვთქვათ, აქ არ არის ეთნაირი პოზიცია ხელისუფლების უმაღლეს ეშელონებში. თუ პრეზიდენტის, ასე ვთქვათ, ზომიერს უწოდებენ ამ პრეზიდენტს, რუხანის პოზიცია უფრო შემიგებლური იყო, ხისტიც იყო გარკვეული თვალსაზრისით, მაგრამ მაინც უფრო შემიგებლური. სულიერი ლიდერის აიათოლა ხამენეის პოზიცია ძალიან კაცრი და ხისტი იყო და მან პირდაპირ სახელმწიფო საზრდო. ბატონ გიორგი, დღეს გავრცელდა დონალდ ტრამპის განცხადება საკუთარ ტვიტერის გვერდზე. ტრამპმა განაცხადა, რომ ამერიკა შესაბამის დროს ირანელ ხალხს დიდ მხარდაჭერას გაუწევს. ძალიან მნიშვნელოვანი ალბათ მისი განცხადება შესაბამის დროს, აუცილებლად ისინი დაუგაუწევენ მხარდაჭერას. თქვენი აზრით რას ნიშნავს, რა იმალება ამ სიტყვების ქვეშ, ქვე ტექსტი რა აქვს და საინტერესოა თუ ხედავთ გარეძალების მიერ თუნდაც ამერიკის კვალს, როგორც ნახეთ ისრაელი და ამერიკა საკმაოდ კაფიოდ და მკვეთრად უჭერს მხარს ამ პროტესტის მონაწილეებს და ისინი ამბობენ, რომ ისინი გამოსული არიან შეუპოვრად უნდა იბრძოლონ კორუფციას და იმ პირობებს, რაც დღეს ირანში არის. ხო, მე მაპატიეთ, აქ მე მაინც ვეხედავ ამ ირანის მოვლენებში და პრინციპში ამ შეთქმულების თეორიების ამჯერა მათალიგით რა, რომ გარეძალების მიერ არის. აი საინტერესოა, შესაბამის დროს ირანელ ხალხს დიდი მხარდაჭერას გაუწევა, აი ამ სიტყვებში რა იგულისხმება? მე ამის კომენტარს ძალიან თულია გავაკეთო, ტრამპი რას გულისხმობს. დიახ, ძალიან თულია ზოგადად ამ ადამიანის სიტყვების კომენტირება, მათ თქმარია. 2009 წელს გამოსვლების დროს ზონებით ეს გამოსვლები 2009 წლის გამოსვლები უფრო მასშტაბური იყო, სხვათაშორის ერთადერთი კონცენტრირებული იყო თეირანში და დღეს გამოსვლები არის მთელი ქვეყნის მასშტაბით. ობამას პოზიცია იყო, ობამას ადმინისტრაციის პოზიცია საკმაოდ თავშეკავებული, მაგრამ მაინც მხარდაჭერა ოპოზიციის ადმი. დღეს ტრამპი აი ამ მოვლენების დასაწყისიდანვე ხაზგასმით უჭერს მხარს მიმდინარე ოპოზიციურ, ასე ვთქვათ, მოძრაობას ირანის ხელისუფლების წინააღმდეგ. არ შეიძლება სხვანაირად იყოს, იმიტომ რომ ტრამპის, ვთქვათ, ერთ-ერთი საგარეო პოლიტიკის ერთ-ერთი, ვთქვათ, ბუძი, ერთ-ერთ ბოც წარმოადგენს სწორედ ირანის რეჟიმთან, აიათოლების რეჟიმთან. ბატონო გიორგი, საინტერესოა ძალთა ბალანსის კუთხითაც რო ვისაუბროთ, სასულიერო ძალის კუთხით და აი თუნდაც პოლიტიკური ძალის ბალანსი როგორია და აი ვინ არის უფრო მეტი გავლენის, ვთქვათ, გავლენის გამტარებელი ირანში დღეს? ირანის სახელმწიფო მოწყობა საკმაოდ თავისებურია. ჩვეულებრივად იმართება საპრეზიდენტო არჩევნები, საპარლამენტო არჩევნები, მაგრამ საქმე ის არის, რომ ქვეყნის უზენაესი ხელისუფალი არის რელიგიური პირი, რომელიც ძალიან ვიწრო წრის ელიგუპითა ვიწრო წრის მიერ აირჩევა და მისი გადაყენება პრაქტიკულად შეუძლებელია და მას ემორჩილება ძალოვანი სტრუქტურები, ქვეყნის ძალოვანი სტრუქტურები. ამდენად რეალურად ბევრად უფრო ძლიერია დღეს სულიერი ლიდერი აიათოლა ხამენეი ქვეყნის პრეზიდენტ რუჰანის. აი ესეთი ვითარება. ბატონო გიორგი, და ალბათ საუბრის ბოლოს უკვე ბოლო ორი კითხვა დაგვჭირდა თქვენთან. საინტერესოა, თქვენ რას ელოდებით, როგორ განვითარების როგორ მოვლენებს ელოდებით? საინტერესოა, ახლა თქვენ გითხეს და წეს ამოდენიმე საიტი, რომ ჩახშობილია ირანში პროტესტი. აი ძალიან ბევრი საიტი და მედია საშუალება ამბობს, რომ ჯერჯერობით კიდევ არის საშიშრობა იმის, რომ
უფრო ფართო მასშტაბიანი გახდეს აქცია. რა ასელოდები თქვენ როგორც ირანის რესპუბლიკი ძალიან კარგი მსოდნე. პირველი რაც შემიძლია ვთქვა, რომ ირანში გამოხდება ყოველთვის ძალიან რთული პროგნოზი დებატია. მეორე მე გავიმეორებ, რომ მე არ ველოდები, რომ ირანში დღეს მოხდება კიდევ ერთი რევოლუცია და შეიცვლება არსებული წესწყობა. მაგრამ მეორე მხრივ რაღაც გარკვეული ფრთხილი ვარაუდი შემიძლია გამოგვთქვა იმის თაობაზე, რომ ირანი აღარასოდეს იქნება ისეთი მოვლენების შემდეგ, როგორც იყო. ანუ გარკვეულწილად სადღაც ასე ვთქვათ, ოდნავი ლიბერალიზაცია მოხდება, სადღაც შეიძლება უფრო გამკაცდეს ვითარება, მაგრამ გარკვეულწილად მაინც ვითარება შეიცვლება. ეს შეიძლება ვივარაუდოთ ნამდვილად. დიახ, ბატონო გიორგი, აუცილებლად უნდა აღინიშნოს ქალთა აქტიურობაც. ქალები იწყებენ სამოქალაქო ასპარეზზე გამოსვლას, აი ჩადრის მოხსნის ფაქტიც იყო დაფიქსირებული. თქვენი აზრით, რაზე მიანიშნებს ეს ვითარება? ირანელი ქალები, ნათალი გითხრათ ახლა, საკმაოდ ემანსიპირებული ქალები არიან, თუ შევადარებთ ახლო აღმოსავლეთის მუსლიმური ქვეყნების სხვა ქვეყნებში არსებულ ვითარებას. ისინი აქტიურად არიან საკმაოდ ჩართულები საზოგადოებრივ ცხოვრებაში, პოლიტიკურ ცხოვრებაშიც და ვთქვათ, მათი აქტივობა ამ თვალსაზრისით არაფერი გასაკვირი არ არის დღევანდელ ვითარებაში. რაც შეეხება ჩადრის მოხსნას, ერთი მომენტი ეს გავცელდა ცნობილია სურათი, სხვათაშორის ეს სურათი გადაღებული არის და აი ეს ფაქტი მოხდა თვითონ ამ საპროტესტო აქციების დაწყებამდე ერთი დღით ადრე. ეს მომენტი მნიშვნელოვანია და გარდა ამისა ის აღნიშნავს, რომ გარკვეულწილად ახლა ცოტა გაუგებრად კი არის ეს განცხადება და გაკეთებული ირანის ხელისუფლების მხრიდან, მაგრამ გარკვეულწილად ასე ვთქვათ, მოიხსნა შეზღუდვები, რომელიც დაკავშირებული არის ჰიჯაბის აუცილებლობა. აი საინტერესოა ბატონ გიორგი, იქნება თუ არა ის გადამდები სხვა ისლამური სახელმწიფოებისთვის, აი ქალების ესეთი გააქტიურება შეიძლება რომ სხვა ისლამურ სახელმწიფოებში გადაიქცნება ნამდვილადი, იმიტომ რომ აქ ირანი განსაკუთრებული ქვეყანა არის. ეცით ირანი შეიძლება ვთქვათ, აი ცალკე დგას ახლო აღმოსავლეთში საკენ დგომი ქვეყანა, იმიტომ რომ რაღაცა ეს ბუნებრივი მოკავშირე და ბუნებრივი მონათესავე ქვეყანა, ასე ვთქვათ, არ აყავს განსხვავებით თუ ვთქვათ არაბული სამყაროსაგან, იგივე თურქულენოვანი სამყაროსაგან და ასე შემდეგ. ირანი მაინც განსაკუთრებულია. მეორე, ირანი არის შიიტური ქვეყანა, შიიტები უმცირესობას წარმოადგენენ, მაგრამ ერთი მომენტი არის, რომ ერაყში მოსახლეობის მცირე, მაგრამ უმრავლესობაში მაინც არიან. და თქვათ, ერაყში ძალიან რთული სიტუაცია და დღეს ძალიან რთულია ლაპარაკი საერთოდ ერაყის როგორც სახელმწიფოს არსებობის შესახებ, მაგრამ ირანის გავლენა ერაყზე დღეს ძალიან სერიოზულია. დიახ, ბატონ გიორგი, ჩვენ თავისუფალ მედიაზე საუბრობდით და უფრო სწორად შეზღუდულ მედიაზე საუბრობდით და ვახსენეთ, რომ ტელეგრამით მხოლოდ და მხოლოდ შეიძლება ირანში ერთმანეთთან კავშირის დამყარება, ისიც იმიტომ, რომ ხელისუფლების წარმომადგენლების იყენებენ ამ ყველაფერს. საინტერესოა, რატომ ეშინია ირანის ხელისუფლებას მედიის თავისუფლების და თავისუფალი სიტყვის ზოგადად? საინტერესოა, აი ნეჯათის დროს მსგავსი ტიპის პრობლემები ირანში არ იყო, ანუ წინა პრეზიდენტის დროს, რატომ გახდა ესეთი აგრესიული? ნეჯათის დროს გაცილებით უფრო სერიოზული პრობლემები. ხო, მაგრამ მსგავსი ტიპის არეულობა და ანუ პროტესტი მე არ მახსოვს. აი ნეჯათის დროს იყო გაცილებით დიდი გამოსვლები, ნეჯათ აჰმადინეჯადი რომ მეორეჯერ აიჩიეს 2009 წელს, გაცილებით უფრო დიდი გამოსვლები იყო. ერთი მეორე ისეც გავთვალისწინოთ, ეს საინტერესო პარალელი შეიძლება გაიგოს. რა ვიცით, რომ თვითონ ეს სოციალური ქსელები სულ უფრო და უფრო ვრცელდება და დღეს აი ძალიან გავრცელებულია უკვე ირანში. ასეთი გამოთქმაც არსებობს, რომ თქვათ ისლამური რევოლუცია მოხდა 78-79 წელს, ისილად ეს რევოლუცია განაპირობა კასეტებს, ეს მაგნიტოფონის კასეტების გავრცელებამ მთელ ირანში, სადაც ჩაწერილი იყო აიათოლა ხომეინის მოწოდებები. დღეს თუ და ასე ვთქვათ, კასეტების რევოლუციას უწოდებთ. დღეს ნუ რევოლუციას ვერ უწოდებ, მაგრამ ჭალებში თუ ვთქვათ, სმარტფონების რევოლუცია.
ბატონო გიორგი, ჩვენ რამოდენიმე მოქალაქე ჩავწერეთ, რომელიც ანუ ირანიდან არიან წარმოშობით და მათ ერთ-ერთ პრობლემად დაასახელეს თუნდაც ეკონომიკური უთანასწორობა, სოციალური ფენის განსხვავებულობა, თქვენ ისიც რომ იქ არ არსებობს საშუალო ფენა, არის ძალიან მდიდრები ან ძალიან ღარიბები და ესეც იყო ერთ-ერთი პრობლემა. თქვენ ამ საკითხთან დაკავშირებით რას ფიქრობთ? ცოტა მე ასე უპასუხებდი, ირანში არსებობს საკმაოდ ძლიერი საშუალო ფენა და როდესაც ხელისუფლება საშუალო ფენას აი ესეთ ეკონომიკურ პრობლემებს უქმნის, იმის გამო რომ არასწორად არის სახსრები ქვეყნის მონაგარი, ვთქვათ, ქვეყნის ბიუჯეტი გადანაწილებული, სწორედ ეს იწვევს ამგვარ პროტესტს და საერთოდ უკმაყოფილებას ხელისუფლების. ბატონო გიორგი, დაახლოებით 2 წუთი დაგვჭირს ურთიერთობის და მინდა რომ ბოლომდე ყველა კითხვა დაგისვას, რაც გვაქვს. თითო კითხვა დაგვჭირა მეც და იოანესს და საინტერესო აი ძალიან მოკლედ თუ გიპასიხოთ, აი ზოგადად თუ არ მოსალოდნელი და თქვენი აზრით თუ წარმოგიდგენიათ ირანში ოდესმე დემოკრატიის დამყარება და რატომ აქვს ისლამურ სახელმწიფოებს ამ ყველაფერთან ძალიან დიდი პრობლემა? იცით ეს მე წარმომიდგენია, როდის იქნება ეს, არ ვიცი, მაგრამ დემოკრატიული მოძრაობის ტრადიციები ირანში ნამდვილად არსებობს. ჩვენ გახსოვს 70 წელიანი ირანი, ყველა ამას იხსენებს. იყო ასეთი ძალიან ცნობილი 53 წელს, ასე ვთქვათ, დემოკრატიულად არჩეული პრემიერ-მინისტრი მოსადეღი, დოქტორი მოსადეღი, რომელიც სხვადასხვის ცენტრალური სადაზვერო სააგენტოს მიერ განხორციელებული ოპერაციის ირანში განხორციელებას დაამხეს და დღემდე თვათ ირანელები ამას საყვედურობენ ამერიკელებს. ამ შემთხვევაში დემოკრატიის ტრადიცია რაღაც შევადარებ დასავლური ნამდვილი დემოკრატიებს, რა თქმა უნდა, ირანს ასეთი რაღაცა არსებობს და მაინც მე მგონია რომ ყველაზე მაინც გამორჩეულია ახლოსავლში ამ თვალსაზრისით ირანი და პოტენცია აფრიკაში. და ბატონო გიორგი, ბოლო კითხვა, როგორც გიგამ გითხრა, ბოლო კითხვა ეხება იმას, ჩვენმა ერთ-ერთმა რესპონდენტმა თქვა ისიც, რომ ძალიან დიდი პრობლემაა კორუფციის კუთხითაც ირანში და ამასთან ერთად ეკონომიკური პრობლემა არის ისიც, რომ სტუდენტები, რომლებიც უნივერსიტეტს დაამთავრებენ და ესე ვთქვათ, მოუწია ესე ვთქვათ, მოკლე ინფორმაცია გვითხრავს დაახლოებით 4 მილიონამდე სტუდენტია, რომელმაც დაამთავრა უნივერსიტეტი, არ არსებობს სამუშაო ადგილები და ესეც იყო განპირობებული იმისა, რომ ეს საპროტესტო აქციები დაიწყო და თუნდაც ამ აქციის სათავეში დგას ახალგაზრდა თაობა და არა ის ძველი თაობა. ჭყალებში ესე შეიძლება მე ვერ ვიტყვი, რომ ახალგაზრდა თაობა დგას სათავეში, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ზოგადად ლიდერი არ ყავს, როგორც ლიდერი არ ყავს და სულაც სხვადასხვა ფენების წარმომადგენლები არიან ჩართული ის და ნამდვილად ეს გამოსვლები უკავშირდება ირანულ სახელმწიფოში კორუფციის ღრმად ფესვებ გამდგა გადმულ კორუფციის პრობლემას. ამის წინააღმდეგ გამოდის ხელისუფლება, ეს ოპოზიცია გამოდის იმის წინააღმდეგ, რომ ქვეყნის შემოსავლები არასწორად და არასამართლიანად ნაწილდება, გამოდის იმის წინააღმდეგ, რომ ირანი ჩართული არის ახლო აღმოსავლეთში სხვადასხვა კონფლიქტებში და ამასაც უზარმაზარი ხარჯები მიაქვს. ერთ-ერთი ლოზუნგი არის არა ლიბანი, არა ღაზა, არამედ ირანი. მე ირანი ვარ. მოკლედ იქ ფულს მოხარჯავთ იქ და დახარჯეთ საკუთარ მოსახლეობას. ეს მომენტი არის და რა თქმა უნდა კორუფცია დღეს ირანში ძალიან სერიოზული. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიორგი. გიორგი სანიკიძე იყო ჩვენი სტუმარი.